სალმუნი 25. დავითისა. განმსაჯე უფალო, რადგან ვიდოდი ჩემი სიწრფელით. უფალზე ვიყავ მინდობილი და არ წავბორძიკდი. გამომცადე უფალო და შემამოწმე. ბრძმედში გამოატარე შიგნეულობა და გული ჩემი. რადგან თვალწინ მიდგას შენი წყალობა და მივყვებოდი შენს ჭეშმარიტებას. არ დავმეგობრები ვარ სიცრუის მოყვარულთ და მზაკვრებთან არ მივალ. შევიძულე კრებული უკეთურთა, ბოროტთა გვერდით არ დავჯდები. ხელებს დავიბანუ ბიწოებით და გარს შემოვუვლი შენს სამსხვერპლოს უფალო. რომ ვიღაღადო მადლობის ხმით და ყველა შენი საოცრება ვილაპარაკო. უფალო, შევიყვარე სავანე შენი სახისა და ადგილი კარავი შენი დიდებისა. ნუ მოსპობ ჩემს სულს ცოდვილთა გვერდით და ჩემს სიცოცხლეს სისხლის მსმელებთან, რომელთაც ხელთ აქვთ ბოროტება და მათი მარჯვენა სავსია ქრთამით. ხოლო მე კი ვივლი უბიწოებით, მიხსენი მე და შემი წყალე, სწორ გზაზე დგას ჩემი ფეხი, საკრებულოებში ვადიდებ უფალს.